თვლიო რომ პრეზიდენტის უფლება ამ შემთხვევაში არ უნდა იყოს შეზღუდული, თვითონ ადამიანმა უნდა როგორ გითხრათ, უგუნური ნაბიჯი არ გააკეთოს. არ დააკნინოს სასამართლოს ავტორიტეტი, იმიტომ რომ როცა სასამართლო მიუსაჯა პატიმარს და შენ ორ დღეში პრაქტიკულად უპატივცემლოდ ექცევი პრეზიდენტი სასამართლოს მიმართ, აი ეს არის ცუდი. და რა ის, რომ იწალებს თუ არ იწალებს, გამიგე? მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს გამომდინარეობს ზუსტად თვით პიროვნებების გამო, იმ პოზიციების გამო, რომელიც აი თვით შეგნებაში აქვს ადამიანს.